არა. რატომ? იმიტომ რომ არ მჯერავს არც არჩევნების, ეს არის კარგად დადგმული შოუ. გადაწყვეტილია ყველაფერი. ისე რომ ტყილა მაგ დღეს არ დავკარგავ დროს, არ დავკარგავ არჩევნებისთვის. არის თუ არა პოლიტიკური პარტია, რომელიც გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანას შეცვლის? აი, მე რა ვიცი, იმედი ცოცხლობთ და რა იქნება, ღმერთმა იცის. რა ვიცი, როგორ არ შეცვლის კაცო? თუ კაი პარტია იქნა შეცვლის, აბა. კი, რა თქმა უნდა. არის არა. რატომ? ახალციხის უბნებზე არ ვარ და იურიდიულ მისამართზე წასვლა მეზარება. თქმა უნდა. არის თუ არა პოლიტიკური პარტია, რომელიც გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანას შეცვლის? მე ვფიქრობ ამ ეტაპზე არ არსებობს მძავსი პარტია. ოცნება, ოცნება, არაფერი არ შველის მაგას. ტყილი. მაგის მე არაფერი პარტია არ არსებობს. არ მგონია, მაგრამ მაინც ვაპირებ არჩევნებზე მისვლას. რა თქმა უნდა, თუ მოხდი ეგეთ კი. დიახ, რა თქმა უნდა. არის თუ არა პოლიტიკური პარტია, რომელიც გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანას შეცვლის თქვენი აზრით? სავარაუდოდ არის ალბათ. იმედი მაქვს. მე საერთოდ პოლიტიკენა შორსავა, არც არაფერი მაინტერესებს. აი, აბას თუ მასში ვარ ჩაწერილი მე და არ ამგონია რომ წავიდე. არავისი არ მწამს. ერთადერთი გუშინუყურე იამ ირმეინაშვილის ხალხს უსმინე და კარგად ლაპარაკობენ და რამდენად შეასრულებენ არ ვიცი. მოვიდეს არჩევნები ჯერ, მე გეტყვით.